კიდევ თქვა? კაი, მოვყვები კიდევ. Რაღაცა ჩვენთან აიდგით ფეხი. პრემიერა. ახლა მე ვიცნობს ყველას გაუკვირდება ჩემგან ანეკდოტები. არ იქნება სასაცილო კონცერტზე რო გთხოვონ, ანეკდოტები მოგვიყევით. აბა შენი სიმღერა არავის არ გაუკვირდება და ეხა ეგ არის საინტერესო. აბა გისმენთ. ხო, ნუ მოკლედ თბილისიდან წავიდნენ მეგობრები გურიაში. გურული მეგობრის სანახავად. და ჩავიდნენ ახლა სოფელში და ეძებენ ამ ვიღაც კალანდაძის სახლს. და ეძებენ ამ დროს გზაზე გამოჩნდა შუახნის კაცი და გააჩერეს მანქანა და ეკითხებიან ახლა ამ კაცს, რომ ბიძიაო, ესაო კალანდაძეები საცხოვრობენ, ხო ვერ მიგვასწავლითო მის სახლსო და კი ბიძიაო, როგორ არაო, მიგასწავლითო. მოკლედო, ახლა ხო დგეხართო აქო ამ ბილიქზეო, ამ გზაზეო. წახვალთო წინ იარეთო, მერე მარჯვნივ გადაუხვიეთო, იქ შეგხვდებათო დიდი მუხის ხეო, იმ მუხასო აუარეთო ისაო გვერდიო, მერე გააგრძელეთო გზაო, მერე ახლა მარცხნივ გადაუხვიეთო, იქ პატარა ჭალა არისო, სუფსის ჭალა არისო, იმ ჭალასო გადაუვლითო, მერეო კიდეო სულ წინ და ეშვით და იარეთო და ძალიან ახლოს არის ეგო, ნავეტანი ახლოს არის ეგ სახლიო და რო ივლითო პატარა ბილიქს დაინახავთ მერე შეამჩნევთ იმ ბილიქს დაადექით მერეო. იმ ბილიქსაც რო გადაუხვევთო მარჯვნივ რაღაცა და აი მაშინ გაიფიქრებთ ალბათო რა ჯანდაბა მინდოდა აქ რომ მოვდიოდი და მანდარეო კალანდაძეების კი ბატონო. მე გვერდშია ვიცოდი. დახვეწა გინდა მაინც დახვეწა მინდა რა, ოკეი და კარგია. არ მიწყობს კილო ხელს. ეხლა ვიტყვი